ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ქალებისათვის ძალიან აქტუალურ პრობლემაზე და ბატონმა რევაზმა ხაზი გაუსვა თავიდანვე საუბარში, რამდენად მნიშვნელოვანია ქალის ასაკი და ამავე დროს ბატონმა გოგიმ ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენი ეთნიკური თავისებურებიდან გამომდინარე ქალის ცხოვრების წესი და თვითონ მაღალი ხარისხი და ასე შემდეგ. მოდით მე გეტყვით კვებაზე და კვებასთან დაკავშირებით რა ნაღმები გვაქვს, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს საშიში ქალბატონებისათვის. პირველი, ეს არის ასაკობრივი ცვლილებები, რომელზედაც ჩვენ დღეს გავამახვილეთ ყურადღება და აღმოჩნდა, რომ რაც უფრო მეტია პრობლემები ჰორმონული სტატუსის თვალსაზრისით, მით უფრო საყურადღებოა კვება, რადგან კვება, მე არ ვლაპარაკობ მედიკამენტებზე, მაგრამ კვება გვაძლევს საშუალებას ქალის სასქესო ჰორმონის მსგავსი ნივთიერებები აღმოვაჩინოთ საკვე პროდუქტებში. ამ პროდუქტებს ჰქვიათ ფიტოესტროგენები, ანუ მცენარეული კომპონენტები, ანუ მცენარეული წარმოშობის საკვებშია, მაგრამ აქვს ისეთივე მოქმედება, როგორც ექნებოდა ქალის სასქესო ჰორმონს. ამიტომ ამ პროდუქტების გამოყენება ქალის რაციონში უმნიშვნელოვანესია. ბატონი რევაზი, ბატონი გიორგი და ბატონი ალექსანდრე დამითანხმებიან, ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე მაგალითად სოიოს როლზე სხვადასხვა შემთხვევაში, თუმცა აქ ჩვენ მხედველობაში გვაქვს ნატურალური სოიო და მისგან მომზადებული პროდუქტები, როგორც ფიტოესტროგენების უნიკალური წყარო. ასეთივე პროდუქტებად დასახელდა მწვანე ჩაის ზოგიერთი სახეობა, მაგალითად მცენარე კატაბალახა, რომელიც ვალერიანას სახელით არის ცნობილი და მისი შეფასება ხდება, თუმცა რეკორდული რაოდენობა მაინც არის სოიოში. მაგრამ მე მინდა ვუპასხო იმ ქალბატონებს, რომლებიც გეუბნებიან სოიოს სოუს თუ ვიყიდი, იგივე დატვირთვა იქნება თუ არა. სამწუხაროდ ჩვენ არ შეგვიძლია კატეგორიულად გითხრათ, რომ დიახ იქნება. რატომ? მიუხედავად იმისა, რომ ის სოიოს პროდუქტია, ჩვენ არ ვიცით ფერმენტაციისთვის რომელი პროდუქტი შეირჩა. და მეორე, ჩვენ დღეს ვდგავართ რეალობის წინაშე, სადაც გენმოდიფიცირებული სოიო ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გამოყენებადი პროდუქტი გახლავთ, ამიტომ ასეთ შემთხვევაში რისკები, სხვა რისკები იქმნება. და გარდა ამისა, არ შეიძლება თვითნებურად ამ პროდუქტების განურჩეველი დოზით გამოყენება, ეს უნდა იყოს შეთანხმებული ექიმთან. მეორე საკითხი, რაც ასევე ყვითელ ზონას და სიფრთხილი ზონას უკავშირდება, ეს გახლავთ კოლაგენის ცვლასთან დაკავშირებული ცოდნა. ჩვენ ხშირად გვავიწყდება, რომ ჩვენი ჩვევა შეიძლება იყოს ძალიან ბევრი პრობლემის ხელშემწყობი და გაირკვა, რომ ძალიან ბევრი ტკბილეულის მომხმარებელი ადამიანებისათვის არის რისკი ცილოვანი მოლეკულების ერთმანეთზე გადაბმა, გადაკერება. ეს ეხება კოლაგენს და აი ქალბატონებს ყველაზე მეტად აღელვებს ხოლმე, რომ ნაოჭები გაჩნდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს კოლაგენი თუ დაზარალდა, შეიძლება ეს აისახო ზუსტად იმ კუმთოვანი ჭიმების თავისებურებაზე, რომელიც საბოლოო ჯამში დააზარალებს საშილოსნოსაც და იმ სამაგრ აპარატებს, რომელიც არის მენჯთან დაკავშირებული. მესამე საკითხი, ეს გახლავთ ცილა. იმისათვის, რომ კუნთმა შეინარჩუნოს სიმტკიცე და სამშენებლო მასალა, არის გავრცელებული აზრი, რომ ასაკთან ერთად ქალბატონმა უნდა შეამციროს ცილის მოხმარება. აქ ლაპარაკი არის არასწორად დამკვიდრებულ აზრზე. სინამდვილეში პირიქით ქალბატონმა მეტი ყურადღება უნდა გაამახვილოს ცილის ხარისხზე, რომელი ტიპის ამინომჟავებს იღებს, იმიტომ რომ ნებისმიერ ასაკში ქსოვილების შენებისთვის ჩვენ გვჭირდება ცილა. ამავე დროს ნებისმიერი სტრუქტურა, ფერმენტები, ჰორმონები მთლიანად ცილოვანი შენების არის. C ვიტამინის როლი კოლაგენის წარმოქმნაში უმნიშვნელოვანესია, უფრო სწორედ აი ამ კავშირების შენარჩუნებაში, ამიტომ ნატურალური ხილის და ბოსტნეულის გამოყენება უმნიშვნელოვანესია. აქვე ვიტყვით, რომ ეს არის მცენარეული ბოჭი წყარო, რომელიც ნაწლავის კარგ მუშაობას უზრუნველყოფს და ყაფზობა რამდენად შეიძლება იყოს დამატებითი რისკი და ტვირთი ქალებისათვის. ბატონ რევას, ბატონი გოგი საუბრობს ხოლმე საშარდეგზების ინფექციების რისკის თვალსაზრისით და აი ყაფზობა შეიძლება იყოს ქალბატონებისთვის რისკი. ეს ერთ-ერთი რისკ ფაქტორია და სწორედ ანამნეზის შეკრების დროს სავალდებულოდ ვეკითხებით ყაფზობა აქვთ თუ არა, ვინაიდან აქ ორი მომენტია. ერთის მხრივ პრობლემას უწყობს ხელს, მაგრამ როდესაც პაციენტს თავაზობთ სხვადასხვა მეთოდებს კურნალობის, მაგალითად ოპერაციას, ყოველთვის ვუხსნით, რომ თუ ყაბზობის პრობლემა არ გადაწყდა, სწორედ აი ამ შემთხვევაში რისკი არის რეციდივის მაღალი, ვინაიდან შეიძლება ის მოეშვას. ამიტომ პრინციპში მთავარი არის ყაბზობის კურნალობა და ზოგჯერ ეს პრობლემა რო გადაწყდება, საერთოდ პრობლემას კურნალობა აღარც ჭირდება. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
შესაბამისად სცენარულ ბოჭკოზე მე ამ შემთხვევაში იმიტომ ვაკეთებ აქცენტს, თუმცა უროლოგებსაც, ბატონო სანდრო, ბატონო გოგი, თქვენს გაქვთ ამის გამოცდილება, როდესაც საშარდეგზების ინფექციებზე ვლაპარაკობთ ყაბზობის ფონზე, რატომ შეიძლება ეს იყოს ასეთი აქტუალური? ანუ ყაბზობის დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი გართულება უროლოგიური ეს არის საშარდეგზების ინფექციის განვითარება, რომელიც გამოწვეულია თუნდაც ნაწლავის ჩხირის გადმოსვლის საშარდე სისტემაში, რამაც შესაძლებელია სერიოზული უროლოგიური პრობლემა წარმოქმნას პაციენტისათვის. აი ეს არის ერთ-ერთი იმ ანატომიური მეზობლობის გამო, რაზედაც ბატონი რელაზი საუბრობდა. რასაკვირველია და არასწორი ჰიგიენის დაცვა და რაღაცები, რაზეც უკვე ალბათ მომაბეზრებლად ვსაუბრობთ ხოლმე. არა, არის ეს მომაბეზრებელი, ბატონო გოგი, ჩვენ ამაზე ხშირად უნდა ვისაუბროთ და არის კიდევ ერთი კომპონენტი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. ეს არის სხვა ნუტრიენტების არსებობა ორგანიზმში, რომელიც განსაზღვრავს ჰორმონული ბალანსის მდგომარეობას. მაგალითად, D ვიტამინთან დაკავშირებით აქ ლაპარაკი არ არის მხოლოდ ძვლების ჯანმრთელობაზე. დღეს უკვე დადგენილია, რომ მაგალითად არტერიული ჰიპერტენზიის რისკიც კი შეიძლება იყოს D ვიტამინთან დაკავშირებით და D ვიტამინთან დაკავშირებული არის ასევე ცხიმში ხსნად სხვა ვიტამინებთან ერთად, მაგალითად E ვიტამინთან კომბინაციაში, რომელიც ანტიოქსიდანტურ სტატუსს აძლიერებს. ეს შეიძლება იყოს ზოგად გამაჯანსაღებელი ეფექტის მქონე და ასევე წარმატებით მოქმედებს იმ ფაქტორებზე, რომელზედაც დღეს ჩვენ საუბრობდით. და შესაბამისად, სწორად გამოყენებული ცილები ვთქვით, ცხიმები რა კი ვახსენეთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ ომეგა-3-ის ალფა-ლინოლენის მჟავა შემცველი პროდუქტები ზოგადად უჯრედების ჯანმრთელობას უწყობს ხელს და ქალის ინვოლუციურ ასაკში, ანუ მაშინ, როდესაც ჰორმონული სტატუსი არის და საყურადღებო დაინტერესებული იმ ხრივ, რომ ქალის ასაკში ჰორმონის გამომუშავება იკლებს, ჩვენ ეს კომპონენტები უნდა გავითვალისწინოთ, მათ შორის ცხიმის თვალსაზრისით და წყალი არ დაგავიწყდეთ, წყლის დალევა.